მოკლედ, როგორ შეგვიდით, ვიღებ პალიტრის გაწმენდის ვიდეოს და ჩემი პალიტრა ესეთ მდგომარეობაში იმიტომ არის, რომ მე სულ ხატავ, ანუ ის რომ დავხატე და გავწმინდე და მე რაღაცა პაუზა, ესე არა ის. ამიტომ თან რამდენი დავაპირებ, რომ გავწმინდო, იმდენი ვიწყებ ხატვას და შესაბამისად, ანუ იმის დრო, რომ პალიტრა გავწმინდო, აღარც მრჩება. ოდნავ მივწმინდავ ხოლმე და მე ვაგვასხო ფერებს. თან ძალიან მომწონს, რომ ესეთი ფერადი არის. აი ესეთი მასტეხინი გავწმინდა. ეს ყველაფერი ფრომოც ძირითადად ხმარი არის და ანუ ის მე მუშაობისთვის არ მჭირდება, რომ იყოს აუცილებლად ერთ ფერში ეს პალიტრა. ესეთი ჭრელიც მაწყობს და ეს უბრალოდ მასტეხინით ამ ყველაფერს ვიღებ. ესენი ძალიან ხმელები არ არის. ესე საერთოდ თან ძალიან ძველი პალიტრა და შესაბამისად კარგად ვიყენებ და თან სპეციალურად ვახმობ კიდევაც, იმიტომ რომ აი ეს თვითონ ეს ძალიან მომწონს გამხვარი საღებავები და რომელიც კარგი გამოდის, ესე ვყრი ხოლმე ამ კონტეინერში. მე ვიყენებ ხოლმე შერეულ ტექნიკისთვის სამუშაოდ. აი ესე როგორ შედავ, მუშაო. წმინდა უკვეთად. ესე. აი ძალიან მოყვარს თან. აი ეს ქელი მოშარო არის, ამის გაწმენდა. ხა ვიღაცები დამიწერენ, რა არ შეიძლება ისე ჭუჭყიან პალიტრაზე მუშაობა. ყველამ თავის პალიტრას მიხედოს, მე ესე პალიტრაზე მომწონს მუშაობა ძალიან. ეხა ამაში იმენ დროს კარგავ, ძალიან მინანება ეს დრო. სიმართლე გითხრათ და ამიტომ იყო ადრე ცნობი მხატვრებს ყავდათ ხოლმე ესეთი გამხმარები, ანუ ვინც სახელოსნოში დაიწყებდა რომელიმე ცნობი მხატვართან, აი თუნდაც რემბრანდტი ვიყოთ, მისი მოწაფეები ჯერ იწყებდნენ პალიტრასთან მუშაობას, ან როგორ უნდა გაეწმინდათ პალიტრა. და ესე როდესაც რემბრანდტი იმუშავებდა და დაეხმარებოდა პალიტრის გასუფთავებაში, ასევე ფერების შედგენაში. ა პიგმენტებით მომზადებდნენ ფერებს და დაუსხავდნენ და ზეთის საღებავებითაც შეიძლება მაგალითად რამოდენიმე ტონები წინასწარ მომზადდეს და ერთმანეთს გვერდზე დავაგდეს. შესაბამისად მოსწავლე იწყებდა ესე ურთიერთობას მხატვრობასთან და არა ისე რომ პირდაპირ დაუშვათ მისემ და რემბრანდტი ფუნჯს საღებავებს და აჰა და გენაცვალი დახატა შენო, ისე არ ხდებოდა. ეხა ეს რომ აუცილებლად იყოს ყავისფერი, ანუ საერთოდ არ მჭირდება რომ ეს ტონში იყოს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხედავ ფერებს და რაზეც არ უნდა წავისვა, შეიძლება თვალდახუჭი უნდა წავისვა ფერი და მივხვდე რა ფერს რაფერთან ვაწყოთ. ესე. ეს სპეციალურ რამასტეხინსაც ვწმინდა, ძალიან მიყვარს ეს მასტეხინი, ხედავთ როგორი უცნაური ფორმა აქვს და ჩემ პედაგოგი გიაგუგუშვილი მეუბნეობდა ხოლმე რომ დაინახავ და ამასტეხინს, რომ გაწიეო ეს საშინელი მასტეხინიო. როგორ ხატავ ამითო. მაგრამ ნუ ძალიან მიყვარს ეს მასტეხინი. აი ესე ხეს ძალიან კარგი ნაფხვენები, ისე მომწონს რა ჩხოპრი აქ და სხვა ჩერს მე გადავდებ ვიდეოს, რაშიც გამოვიყენებ, ან იმდენად მიყვარს ზეთის საღებავები, რომ ესენს კი მენანება რომ გადავყარო. ანუ რადონის მანიაკი ვარ შეიძლება ითქვას, ძალიან მენანება, ძალიან ყველაფერი. მაგრამ სამწუხაროდ ესეც ხდება ხოლმე, რომ მიწევს აი მასალების მიხმება ეს საღებავები. საწუხმანები დამიმთავრდა და ვერ ვიცხე, ვისი ამ დროს ყოველ სხვა თათმას ვიცხე ხოლმე, თუმცა ხელებიც რომ დასული მქონდეს, ამაზეც არ მაქვს პრობლემა. იმდენად მიყვარს ეს საღებავები, რომ იყოს ხელებიც დასრული. ცოტა დამჩაპრეს. ძალიან არ წინ გახომე ამ პალიტრას. ესე. მასტეხი უნდა იყოს აუცილებლად ყარი. შეგიძლიათ ახლა მაგალითად ვინც ესეთ ხლად მუშაობს, მე ძალიან ემოციური მხატვარი ვარ შესაბამისად. აჰ, დავიღალე. შესაბამისად აი უცებ მინდება ხოლმე რომ დავხატო და ვერ ვითმე რომ მაგალითად პალიტრა გავწმინდო. ესე. ну раз момкова что-то там момкова да начреби пирдебат ძალიან ბევრი ნაჭრები მოკლედ აი ყველაფერი შეგიძლიათ გამოიყენოთ გასაწმენდოთ მასტეხინის და ფუნჯების ასე უკვე ნერა მიდივარ გასაწმენდებზე აი თქვენი ხათრით გავწმინდა ეს პალიტრა მოკლედ რა აი თქვენ რო არ მყოლოდით ამ პალიტრას არ გავწმინდოდი და ესე დამუშავებდი.
და კიდე ერთი, სადაც ზეთის საღებავებით ვმუშაობ იმ პალიტრაზე. ხვა მასალით არ ვმუშაობ, ანუ აკრილებით და უაშებით ასე შემდეგ. არ ვმუშაობ, ვმუშაობ მხოლოდ ზეთით. საყრაო დიდია რა ხო ხედავ. აჩია სპეციალური განსაცემები, რომელიც რომ დაიშვება, არ გამენინება. რამდენი რაღაცა შევა ქუჩე. ამებს უკვე გადავყრიმო, ძალიან ჭაჭავია. ესე ძალიან კარგად დასახავებს ხელებს სველი სალფეტკების შემდეგ უკვე ესეთ დასწრებს. ხელებს, ამიტომ შეგიძლიათ თან იქონიოთ ზეთებთან გაჩეხება. ესე ახლა იმ ტიუთი თან დავწმინდავ. ესე მასტეხინებით ცალკე გასამხეკი მაქ. ახლა დავუშვათ იმისთვის, რომ უფრო მარტივად იყოს გასარკვევი ფერები, ანუ ვინც იძახის ხოლმე, რომ პალიტრა ერთი ტონის უნდა იყოს. გავხდი ერთ ტონად პალიტრას ბატონო. ახლა მას დავასხავ. აი ამ გამხსნელს რას ფავიწევს. ესე. დავიწყოთ კაცს. მაჭით. დავასხავ. ანუ სულ საღებავებს ავიღებ ესე და შემდეგ უკვე როდესაც დავიწყებ ზემოდან მუშაობას და ფერს რო დავადებ და ფერს რო ერთმანეთში შეურა, ქვემოდან ჭუჭყი არ ამოყვება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ქვემოთ უკვე არის ხმელი, ამხმარი უბრალოდ. და ხა შეიძლება რომ დავუშვათ ეს კიდე, ავდგედა ფხიკო უბრალოდ. ამდენი ნერვები აღარ მაქვს, რომ გავწმინდო. მე ყოფა ის რაც არის. აი შედოთ ამ გამხსნელმა როგორ გასწავ. ესე კიდე დავასხავ. ამ რაც მოიწევს ვიდეო TikTok-ზე გადავიღე. მე ამოვატრიალებ ხა ამას, რომ მე კიდე დავასხავ კიდეში. თან შემილია ახლა კიდე დავიწყო მაგალითად. აი ნერვები თუ მეყოფა, დრო თუ მექნება. ცოტას კიდე გავხიკა. არა, იყო დიაბადა. საკმარისია. სოუსებით მოყოფილებს ეს პალიტრა. და თან რა შეხედავ? ფერადია რა, მომწონს ესეთ ფერადი. ესეც ჩემი გაწმენდილი პალიტრა.